პროექტი გრაფიკული დიზაინის კურსი ქალებისთვის წარმოადგენს ჯეო U2020-ის ქვეპროექტს, რომლის ფარგლებშიც მიღებული იქნა ახალგაზრდული მანიფესტი და მისასალმებელია, რომ საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტმა და გერმანულმა ორგანიზაცია ფოლის 180-მა მხარი დაუჭირა ეს ქვეპროექტებს, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი იქნება მეტი პრაქტიკული შედეგის მიღება. პროექტიდან მიღებული ცოდნით მონაწილეები ქმნიან ილუსტრაციებს მანიფესტის 9 ძირითად მიმართულებაზე, რაც საშუალებას იძლევა იმისა, რომ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოხდეს ახალგაზრდული მანიფესტის და ასევე წინ წამოიწიოს არსებული გამოწვევები. ამჟამინდელმა პერიოდმა პანდემიამა ჩვენა თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ინტერნეტი ჩვენს ცხოვრებაში. ყოველთვის მაინტერესებდა გრაფიკული დიზაინი და ამიტომაც გადავწყვიტე ამ კურსზე დასწრება. ვფიქრობ, ყველაფერი რაც ჩვენს გარშემო არის, მაგალითად ეტიკეტები სხვადასხვა პროდუქტზე, ბილბორდები, ასევე სხვადასხვა ჟურნალების ქავერები, აჩვენებს გრაფიკული დიზაინის როლს ჩვენს ცხოვრებაში და იმასაც, რომ ჩვენ დაუნებურად გვაქვს შეხება გრაფიკულ დიზაინთან. ამ სფეროში ჩემთვის ეს პირველი ნაბიჯები იყო და ვთვლი, რომ საკმაოდ საინტერესოა. გონია, რომ გრაფიკულ დიზაინს ფართო გამოყენების არეა აქვს. ასე რომ, დარწმუნებული ვარ, მომავალში აქ მიღებული ცოდნა ძალიან გამომადგება. მიმაჩნია, რომ განათლება და უნარჩვევების ამაღლება წარმოადგენს მთავარ გასაღებს ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის. და სამყაროში, სადაც ძალიან სწრაფია ტექნოლოგიური პროცესები, მნიშვნელოვანია, რომ ქალები და განსაკუთრებით რეგიონში მცხოვრები ქალები არ ჩამორჩნენ ამ პროცესს და შეძლონ განვითარება. სწორედ აქედან დაიბადა ამ პროექტის იდეა და პროექტის მიმდინარეობის დროს ნათლად გამოჩნდა, თუ რამდენად დიდ გამოწვევას წარმოადგენს ტექნოლოგიების ეცნობა და ამავდროულად თუ რამხელა შესაძლებლობები შეუძლია შესთავაზოს ამ პროგრამებს. და სწორედ ამიტომ ვისურვებდი, რომ მეტმა ქალმა შეძლოს ჩართვა და განვითარება ამ მიმართულებით.